სპეცოპერაცია თბილისის ცენტრში სამართალდამცველებმა გამოძალვაში ბრალდებული დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ბრალდებულები მკვლელობის მუქარით ერთ-ერთი ბიზნესმენისგან $200,000 გამოძალვას ცდილობდნენ. დაზარალებულის კომენტარი სამინისტრომ რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა. ბელა ზაქაიძე გვერდთვება პირდაპირ ეთერში. ბელა, საინტერესოა, იცნობდა თუ არა ბიზნესმენი გამოძალვაში ბრალდებულებს? Დიახ, როგორც ბიზნესმენი ამბობს, 25%-იან წილს კომპანიაში და ასევე $200,000 მისი ნაცნობები ცდილობდნენ, რომ გამოეძალათ. ბიზნესმენის კომენტარი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა, როგორც უწყებაში განმარტეს, ბიზნესმენს არ სურდა საჯაროდ კომენტარის გაკეთება და ამიტომ კონფიდენციალურობის პირობის დაცვით გავრცელდა მისი კომენტარი. ჩვენ ცდილობდით მის ჩაწერას, თუმცა მისი კომენტარი მხოლოდ უწყებამ გავრცელა. მომთხოვის კომპანიის წილის გადაფორმება 25%-ის და თანხა $200,000. ან მემუქრებოდნენ სიცოცხლის მოსპობით და დამუქრება იყო ოჯახის წევრებზე. მიმართე შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჰქონდა ყოველდღიური კონტაქტი, რის შემდეგაც დღეს დააკავეს და ჩემ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. სამართალდამცველებმა შარტავას ქუჩაზე გამოძალვის ბრალდებით ორი ადამიანი დღეს დააკავეს, როგორც უწყებაში განმარტეს. მათი დაკავება თანხის გადაცემამდე მოხდა. შემთხვევას ყავს თვითმხილველები, როგორც მოწმეები ამბობენ. სპეცოპერაცია საბურთალოს ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე თითქმის 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. სპეცოპერაციის დროს დაკავებულების მხრიდან წინააღმდეგობის გაწევას ადგილი არ ჰქონია. სასადილოში რომ მოვედი, ეს ამბავი გავიგე, რომ რაღაცა სპეცრაზმი მოვიდა და ორი ადამიანი აიყვანა, სხვა არაფერი არ იცი. სპეცრაზმი იყო ნებებით და ავტომატებით ჩაუბრა და რამოდენიმე ადამიანი ყავით დაჭერილი. რამდენი ადამიანი დააკავეს? არ ვიცი, როგორც გავიკე, 3 თუ 4 ადამიანი იყო. ბატონო მანქანით მოძრაობდა X5-ით და ვაჭერეს გადმოიყვანეს. წინააღმდეგობის გაწევას ჰქონდა ადგილი დაკავებულის მხრიდან? არა, ალბათ არა, თორე ხო რაღაცა მოხდებოდა, ჩოჩკოლი იქნებოდა. ისე მოხდა, ვერც გავიგე, გამოვიხედე, უკვე იდგნენ დაკავებულიყავდნენ. დაკავებულები ერთ-ერთ ბიზნესმენს სიცოცხლის მოსპობის მუქარით $200,000 ძალავდნენ. ბრალდებულები მანამდე დავაკავეთ, ვიდრე ბიზნესმენი მათ მოთხოვნით თანხას გადასცემდა. გამოძიება დიდი ოდენობით ქონების მიღების მიზნით გამოძავლის ფაქტზე მიმდინარეობს. სხვა დამნაშავეების გამოვლენის მიზნით გამოძიება გრძელდება. გამოძალვის მუხლიკი, რომლითაც აღნიშნული ორი პირი დააკავეს, 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მადლობა, ბელა ზაქაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.